შეაქვნა ახლა შესაბამისი პროფილის კოლონები, თუმცა გაგახსენებთ თავისთავად, რომ აქ უკვე ჩვენ პროფილური გვაქვს ეს კოლონა, თუ მოვნიშნავ დავინახავთ, რომ პროფილისაგან შედგება, თან მათ შორის რამდენადაც მახსოვს, მე მგონი სეგმენტებისაგან გვაქვს აწყობილი. გადავიდეთ სეგმენტში, კი ბატონო, ორი სეგმენტისაგან შედგება, დაბლა მაღლა, ნუ ზედა 2000-იანია, დაბლა 1000-იანია. Da tan Edgar'ı gamme oraya bak bak ne var artık ben onda tu rogor şevitan o tarsebul parametre bir şey türlü leba. Maşası, fakti urat esegi, gani xilot roam kolonaze profile bir romeli çaris gamovitan profili smartuiz panjaras. Da akide ot xal şevhe bir panjaris. Martuiz redaktire bir saçuale beb sadu im tuasazı sitram denat nişnalovaniya პროგრამის განვითარება და ახლა მიხვდებით რაზე ვსაუბრობ. ესე იგი მოვნიშნე ეს კოლონა და შევდივარ აი ამ მართვის პანჯერაში სეგმენტების ნაწილში, ხო? ესე იგი ჩვენ გვაქვს აი აქ გამოყენებული ასე თქვათ ეს გავშლი ცოტა ამას. ორი ცალი პროფილი. ხო, ეს არის კოლონა ნალესი ქვა და კოლონა ნალესი. ეხა წარმოიდგინეთ, გასაგებია რომ ჩვენი გაკეთებული ეს კოლონა ნალესი და შეიძლება სიტყვა მარტივია და თავისთავად იქიდან მარტივად შეიძლება ვიპოვო, მაგრამ ნუ სრულიად ლოგიკური ალბათ ადრე თუ გვიან აქ შეიძლება გააკეთონ ღილაკი, ეს ხო პროფილია უშუალოდ შექმნილი და დაწკაპების შედეგად პირდაპირ გადაგიყვანოთ ხოლმე მართვის პროფილში. Ნუ აი ამას გულისხობ, როდესაც განვითარებას ვიძახი პროგრამის მომდენო რომელიღაცა ვერსიაში, ახლა არ ვამბობ რომ ამდამაინც მომდენო 25 ვერსიაში თუ 26-ში იქნება, სავარაუდოდ ოდესღაც ამას ალბათ გააკეთებენ, იმიტომ რომ პროგრამა უნდა იყოს მორგებული მოხერხებულობაზე, ანუ მომხმარებლისათვის უნდა იყოს მორგებული, ამიტომ ჩვენთვის ახლა შვენერი იქნებოდა, აქ რაღაცა ღილაკი იყოს, ხო, მე მგონი ხვდებით, პირდაპირ წკაფს ვაკეთებდე და არ ვიმახსოვრებდე მაგალითად კოლონა ნალესის სახელს, მე ამას არ ხურავდე, შევდიოდი აქ და პოულობდი აქ კოლონა ნალესი. აი ეს არის კოლონა ნალესი, იქ ერთ-ერთი პროფილი. აი ეს. მოკლედ აი ნახოთ ახლა როგორ შევიტანოთ ცვლილება ამ კოლონა ნალესში. ანუ რა მოქმედება შევასრულოთ თუ მოქმედებათა თანამიმდევრობა. Ну, რა თქმა უნდა, აქ უნდა ხვდებოდეთ ახლა სად რა გვაქვს. მაგრამ სავარაუდოდ ეს კოლონა ნალესი ეს წინა უკაცრავად იმას უყურებდი ახლა და ამაზე საუბრობდი, ამან გამაკვირა ცოტა იქ სადა მაქსმეთქია, ესე იგი აქ უკაცრავად იქ გადავერთე რატომღაც იმ კოლონაზე, თამავიწყლა რომ აღარ შევნიშნე რომ მონიშნული მქონდა ეს და შევასრულეთ ოპერაცია, ესე იგი აქ ვასრულებთ, ესე იგი ჩვენ რა გვჭირდება, რომ აქ აი ეს კოლონა წინ რაც გვაქვს ეს გაკეთებული აღარ დავიწყებ რაც გავაკეთეთ, პლუს აი აქ უნდა იყოს შევსებული ამ შესაბამისი სამშენებლო მასალით, ანუ ბეტონით და ეს კუთხე აქ არ უნდა გქონდეს. ამიტომ ერთგვარი რაღაცა ოპერაციით იქ უნდა მსგავსი, ეგრეთ თქვა, ტრაფარეტი გადავიტანო, ხო? Ну, რა თქმა უნდა, თავისთავად ისევ ლაინი ამ შემთხვევაში ტეხილი ჩავრთე. Ну, დავიწყებ აი ამ ცენტრიდან ხაზვას. ერთი წკაპი გავაკეთე აქ, მეორეს გავაკეთე აქ, შემდგომ აქ. Ანუ შემოვატარებ ამ ნახატს, ერთი აქ და ისევ ამ ცენტრში მოვალ. რა თქმა უნდა, ესეთი არ უნდა ჩავასხათ, მაგრამ შინაარსს ახლა მიხვდებით. სასპენდი გამორთი აუცილებლად, იმიტომ რომ მონიშნეს პროცესორს ჯგუფში ესა და ერთიანად მოინიშნება. გავაკეთე edit-დან cut. ანუ ამოვჭერი აქ ამას, მეტი არაფერი არ ისაქმება. შევედით აქ edit-ში უკვე ამორჩეული კოლონა ნალესში. გავაკეთე აქედან edit paste. იქ რაც ამოვიღეთ, რო აქ ჩავსვათ. Ну, original location რო დავაჭიროთ, დაждდება, რა თქმა უნდა, იქ და აზრი არ ქონა, მაგრამ ну, მაინც ყოველ შემთხვევაში მნიშვნელობა არ ექნებოდა. იმიტომ რომ ზუსტად იქ ვერ დავსვავდით. მოვნიშნე ახლა დავაწკაპე ამ წერტილში. Drag ჩართული მაგ გადაადგილება და მოვიტანე ამ ცენტრში დავსვი. აი, ეს არის ის მონაკვეთი, რითაც უნდა ეს შეივსოს. Ну, რას ვაკეთებთ ახლა აქ? აი ამ კოლონას მოვნიშნავ. დავაწკაპე აი ეგ ზეთ ციბოზე. Da, ну, редактиრების საშუალებით ჩავრთი აი ეს. დავიწყებ წერტილების დამატება. ერთ წერტილს დავწვავ აქ. ეს კუთხე აქ არ გვინდა, წამოვიღებ. ჩავრთავ ახლა წერტილის გადაადგილებას, მოვიტან აქ. ახლა აქ დავაწკაპებ. წავიღებ იქ. მე აქ დავაწკაპებ და წამოვიღებ აქ. აი, ეს ცოტა ისეთი უფორმო უჯიშო კოლონა შევქვენით, მაგრამ ну, კიდევ ვიმეორებ, ეს არის ერთგვარი სავარჯიშოები, არ დაგავიწყდეთ და არა ის რომ მანდა მაინც ესე უნდა გაკეთდეს კოლონა.
ედგვარი რა თქმა განვითარება გეკნება დამატებითად წავშლი ამ ხაზებს რა თქმა უნდა თვითონ ვაცკაპებ და იქ სხვანაირად წაიშლება დელეიტი წავშალე ეს ფაქტიურად აქ მოვჩი თუმცა ну ჯერჯერობით არ არის დამთავრებული ყველაფერი სეივს დავაწვევი ამაში უკვე შევიტანე ცვლილება სამდეში გადავალ უკაცრავად სამდეში ჯერ არ მიდოდა შევწი გადმოვალაკეთ ისევ რაღაცა მინდა რომ გაჩვენოთ ეხლა აქ ხედავთ რომ ნაწილობრი შეიცვალა ფორმა მოვნიშნოთ მაგრამ სამწუხაროდ რაღაც პოზიციურად არ დაждდა ეს საინტერესოა ნუ კაი ახლიდან გადავხედავ ამას რაც არის ეხლა ჯერ სამდეში მინდოდა რომ ეჩვენებინა შესაძლოა მე დავუშვი რამე შეცდომა ვიუში შევიდეთ და ცალკე ამ ელემენტის გახსნა მინდა სამდეში ანუ ამ კოლონის აშკარად რაღაც ზომით პატარა გამოვიდა თითქოს, მაგრამ არა უშავს. კაი, ახლა მეორეზეც გავაკეთებ, აქ გვახსოვს ხო ორი პროფილი გვაქვს. მეორე პროფილი გვაქვს, შევიდეთ. ესე იგი ეს პროფილი იყო კოლონა ნალესი, რომელშიც გავაკეთეთ. და მეორე გვაქვს კოლონა ნალესი ქვა. ანუ კოლონა ნალესი ქვა. დავხურავ ამას. ორივეში გავაკეთეთ და მერე შევხედოთ გასასწორებელი რას იქნება კოლონა ნალესი ქვა. ანუ აქაც იგივე ოპერაცია უნდა გაკეთდეს, რაც იმაში გადმოვალ. ისევ აქ. პრინციპში მე აქ ვიჩქარე ამ ქათის გაკეთებით, ამოჭრით. ამიტომ ჩავრთავ ისევ lines, ანუ ახლიდან უნდა მოვხაზო, მაგრამ მოდი პრინციპში აბა face გავიმეორებ, იქ სხვა არანაირი კოპირება არ გამიკეთებია და აქვე ჩავსვათ. პროფილური ზომა სწორად ზის, მაგრამ იქ რატომ არ გამოვიდა, აი ცოტა ამან გამაკვირა გამაკვირვა და რაღაც რაღაცებიც მე მგონი შეიცვალა ნუ არავიშეთ მაგას ყოველთვის გავასწორებ დავაცკაპებ და ისევ აქიდანვე წავიღებ ნუ აი ხედავთ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ რომ მსგავს ადგილმდებარეობას იკავებს ცენტრიდან გავაკეთებ კიდევ ერთხელ ქართ თუმცა აქ იქაც შემეძლოთ თქო უნდა პირდაპირ ამაში პეისტი გამეკეთებინა მაგრამ უბრალოდ შემოწმების მიზნით კიდევ ერთხელ გადავხედე ამ ნაწილ შევიდეთ აქ edit-ში. გავაკეთებ face. წესი დარიგით პარამეტრებს სწორად ვაკეთებ. მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში გვერდზე გავწევ მოხსნი მონიშნას. და ისე წამოვიღებ კიდევ ერთხელ. მე ფიქრობ სარკისებური, არა, სარკისებურად არა გვაქვს შეტრიალებული რამდენადაც მახსოვს. დავსვავ აქ. წერტილი თითქოს სწორად ჯდება, აქაც, აქაც, მაგრამ ნუ ნახოთ, მოდით აქაც შევცვლი ამ პროფილს. იგივე ოპერაციებს შევასრულებ, დავაცკაპეთ აქ, ერთი წერტილი დავსვათ აქ და ასე შემდეგ შევცვალოთ ეს პროფილი, ხო? ეხლა ცოტა თანდერულად სხვანაირად გავაკეთე, მაგრამ არსებითად ამას მნიშვნელობა არ აქვს. რა პოზიციი და ფორმით ვაკეთებ? ნუ ეს არის ეს მეორე. იყო ჯერჯერობით მოდი ლაინები დავასეივებ და აქ უნდა მოხდეს ახლა ცვლილება ზედა ნაწილშიც. თუ ქვედაში უკაცრავად, ანუ მივიღეთ აი ეს ასეთი კოლონა. ახლა ამას თუ აქ შევხედავთ, ცდომილებები გვაქვს. რაც წესით არ უნდა იყოს. რაც წესით არ უნდა იყოს. პროგრამას ნამდვილად ვერ დავავრალებ აქ, ერთადერთი რაც არის აქ უნდა შევამოწმოთ კიდევ ერთხელ კარგად ყველაფერი თუ როგორი პოზიციი მდებარეობს თვითონ ანულოვანი აქ ქონია, იმის პრობლემა არის აი. აი ჩვენი პრობლემა რაში არის, რატომ მოხდა ასეთი ფორმა, მაგრამ ეხლა ამას რო გადავიტანთ, იქ კოლონაც გადაინაცვლებს, საინტერესოა ეს ჩვენ კაპჩათი არ გავაკეთეთ დატაცებით და რატომ მაშინ არ მივაქცია ამას ყურადღება. მოდი ნალესი ქვა, გადავიდეთ ახლა კოლონა ნალესზე. ხო, აქაც ნულოვანი აქ იმყოფება, ბრატომღაც. ესე იგი ეს პროფილი მთლიანად აქაა გადასაწევი თავისი ამ
თუ არა, უკაცრავად ეს რატო, არა, ნოლი აქ არის. ნოლი აქა გვაქვს, ყველაფერი სწორია. შევეხები მაუსით, კი ბატონო, დისტანციას მიჩვენებს ნოლს. აქ სხვა რიცხვია, კი ბატონო, ეს ნოლია, მაგრამ ეს მაგრამ რატომ ხდება ასეთი ფორმა? მოდი მაინც შევამოწმებ, რა თქმა უნდა. და შევამოწმებ შემდეგნაირად, ერთი პროფილიდან მეორე პროფილში გადავიტან, ასე ვთქვათ, კონტურს თლიანს. მოდი კიდევ ერთხელ იქ შევამოწმებ, ეს ნალესია, ნალესი ქვა კოლონის ცენტრზე ზის, კი ბატონო. ნაი საერთო ზომები, ამიტომ ამა შეიძლება დავნელობა გამოიწვიოს და ამიტომ გადავახაზავ აქ ახლა მე პროფილს. მოდი ამ ხაზებს წავშლი ახლა აქ, დელეიტით ყველას. ესე გადავატარებ, რახან ვერ მოშალე და წესით და რიგით აი ეს პროფილი უნდა ქონდეს ჩვენ ორივე ერთნაირი, ერთიც და მეორეც. მოდი გეგმაზე კიდევ ერთხელ ნახოთ. რეალურად ხედავთ, რომ არ დაждდა სამწუხაროდ იმ ზომებში, რა ზომებიც გვინდოდა და ქონდა იქ გადახაზული. სამწუხაროა, ნამდვილად არ ვიცი ახლა ეს ჩვენ სწორად ვაკეთებდით თანამდებულად როგორც უნდა იყოს, მაგრამ ფაქტია, ხედავთ საერთოდ რაღაც ვიზუალურად სულ სხვა რაღაცას ქმნის. მოდით ესეთ რაღაცას ვიზავმე აქ. მაინც ყოველ შემთხვევაში ფიქრობ სეგმენტი ამ დროს მონიშნის დროს გვაჩვენებს აი ესე მთლიანად ხედავთ ხო რაცა გვაქვს. სეგმენტზე გადავრთავ, ისევ კიდევ ერთხელ გადავამოწმებს რამე ხوار გვაქვს დამატებითად ჩართული, რომელსაც შეიძლება ეს პრობლემა გამოიწვია, იმიტომ რომ წესით ყველაფერი კიდევ ერთ ზომებიდან გამომდინარე სწორად გვაქვს გაკეთებული. ამ საგანგაშო ფაქტი ის არის, რომ ესენიც კი არ დაემთხო ახლა აქ. და ამ დროს ეს პროფილი კიდევ იმერებ არის აბსოლუტურად ერთნაირი. ეს პროფილი. კარგით, მოდით შევალ ისევ პროფილებში. და აი ამ პროფილს დავაკოპირებ ახლა აქედან, კოპი. ეს არის ქვიდან, გადავიტან აქით. ალეში. ნუ აქ სეივი, რა თქმა უნდა, იმდრო ხაზები წავშალე და შემეგი შემეკითხა რა გავაკეთო. ფეისტი გადმოვიტანოთ აქეთ. როგორც ხედავთ, ერთი ერთში ჯდება ფაქტიურად. მაგრამ რატომღაც იქ არ უნდა რომ ეს რაღაცა შექმნას. მასალა რკინაბეტონია. სამწუხაროდ რაღაც ერთგვარი ჩემშიც კი დაბნელობა გამოიწვია, იმიტომ რომ რეალურად ის არის რაც უნდა იყოს. ერთიც მეორეც. მაგრამ იწევს. ну გასაგებია ზომა აბსოლუტურად მსგავსია. სპეციალურად ეხა ზომებს ვიღებ აქ რომ გამოვაჩინოთ. ერთი და იგივე აბსოლუტურად, მაგრამ პოზიციურად ვერ ჯდებიან. ანუ ერთგვარი რაღაც ასცენა აქვს აქ. აი ამაში. ეს უფრო განიერი ჩანს ახლა. ქვედა. ვიდრე ზედა. ამ დროს, მოდი ნახოთ. აი ამ კოლონას აქ რო ნიშნავთ, ხედავთ ხო, ერთვარიანს სწორად მაჩვენებს. და მეორე ვარიანტს ვიწროთ მაჩვენებს, ანუ ზედა მხარეს. და რა ხდება? აი ეს მაქვს ახლა გასარკვევი. ახლა უყურეთ აი ეს ქვედა ნაწილში, უყურეთ რაც გავაკეთებ, რომ გასაგები იყოს. ქვედა ნაწილში, რომელიც გვაქვს კოლონა ნალესი ქვა, აქაც შემოვიტან ამას. კოლონა ნალესი ქვას, ანუ ერთნაირს გავაკეთებ, უყურეთ. ოკეი, დავაწვევი. ხედავთ ხო, რომ იდეალურად ჯდება და მიუხედავად იმისა, რომ ისაც იგივე იყო, ველეტაჟზე გადმოვალ. შევხედოთ, ანუ ხედავთ, რომ სწორად არის. ანუ ეს იგი ზედა მხარე სამწუხაროდ რატომღაც ჩემ და გაუგებარი მიზეზების გამო, ნუ ამ ეტაპზე გაუგებარი მიზეზების გამო ვერ აკეთებს ისე, როგორც წესი და რიგი. ამ დროს არის ერთი და იგივე კოლონალესი
მსგავსი არის როგორც გვაქვს იქ. თითოთით ნალესი ქვა კიდევ ერთხელ გადავხედოთ. აქსეს დავაწვევი, ცვლილება შევიტანე. აბსოლუტურად ერთნაირია და რატომ აქვს ეს პრობლემა, მაინც ვერ მეხვდი. მოდით რახან აი ეს ქვა არის სწორი, მაშინ ესეთ რამეს გავაკეთებ. გავაკეთოთ აქედან კოპირება. ცდი ასეთ რაღაცას. სამწუხაროდ არის ის რაღაც ხარვეზები, სულ ვამბობ რა, სადაც მე გამოკლება ჭირდება ხოლმე. ამას წავშლი აქედან delete-ით და გავაკეთე paste. ერთი იგივე ეხა და ეს გაუგებარია რამეს უშველის ეს. დავასეირებ ცვლილებებს და ისევ აქ სამდეში რო ვუყუროთ შევიტან ცვლილებას. Ну, კიდე გავემერებ აქ რაღაც რაღაცებს ერთდროულად, აი ესე შევცვლი და ვეცდები თქვენთან ერთად ეს პრობლემა ვიპოვოთ. თუმცა კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის, ну, სავარაუდოდ რაღაც პროგრამის უზუსტობა რაღაცაში. ა შეიძლება ვიფიქრო, რომ მე უშვებ შეცდომას. Ну, კარგი, თუ ესე ისე არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, მაგრამ აი ხა ყველანაირად ვცდილობ, რომ მსგავსი რაღაცები ნახოთ, ხო? ესე იგი, ეს ქვა რჩება, იქ უნდა გავაკეთო ნალესი ქვის გარეშე, რომელშიც დავაკოპირე და გადმოვიტანე იდენტური. ნახოთ რა მოხდება ახლა. ოკეი, დავაჭიროთ. თუმცა კიდე გავაკეთე მე ეს ქვა ცვლილებას. Ну, რაც არ უნდა სასწაული იყოს, გასწორდა. ხედავთ, ხო? ანუ აი მეტო აღვნიშნე, რომ არსებობს რაღაცა ხარვის, ახლა ერთი და იგივე ხაზი დავაკოპირე. თქვენც ნახეთ, ხო, როგორც ერთ მხარეს, ისევე მეორე მხარეს. მაგრამ სამწუხაროდ, ну, მაგას ცალკე მე გავარჩევ, სავარაუდო თუ ნახე, რა თქმა უნდა. მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში გამოსავლელი ნახეთ. მაინც თეორიულად აღიხსნით, რაც გავაკეთებდი მომდენო ეტაპს, რომ ეს არ გასწორებულიყო. დავასეირებ კი არა, ნახოთ ახლა ველეტაჟზე, რომ აქ შესაბამისად გასწორებული უნდა იყოს. კი ბატონო, გასწორდა ისე ისე დაჯდა. ჩემი მესამე ეტაპი, რასაც შევაცვლოდი, მაინც რო ხდებოდეთ რიგ შემთხვევაში, როგორ ვაკეთებთ ხოლმე ასეთ პრობლემის მოძებნას, ხო? ეხლა რთულია თქვა, იმიტომ რომ თქვენც ნახეთ, ხო, რეალურად მართლა ერთი და იგივე ნახაზი გადავიტანეთ ცენტრში. რატომ დავიწყეთ ცენტრი ნახაზზე, რომ იქ მე ცენტრში მე მქონდა სვავდი, ერთნაირი პროფილი იყო. ნახეთ, მე კოპირებით გადმოვიტანე, გვერდზე დავდე, გავზომე და ერთნაირი იყო. მაგრამ მე, ну, ნახეთ, ხვაც და გავაკეთე, ავდექი და პიდაპი წამოვიღე და დავდე, წავშალე ძველი. და რეალურად ისევ იგივე ადგილას დაჯდა იგივე პროფილი, უბრალოდ იქიდან კოპირებული იყო. ამიტომ აი ზოგჯერ არის ამოუცნობი რაღაც ხარვეზი, რასაც ეხა რეალურად ეს ვიდეო ეხა რო აჩვენო გრაფიკოს, თვითონაც შეიძლება პასუხი ვერ გაგცენ, რა პრობლემა იყო აქ. შეიძლება სხვა დროს არ მოხდარიყო, შეიძლება თქვენ რო გაიკეთებინათ ეხლა ეს, რაც მე გავაკეთე, თქვენთან არ ყოფილიყო ეს პრობლემა. ამიტომ კიდე გავიმეორებ, რომ აქვს აი ესეთი სამწუხაროდ გაუგებარი, გაუცნობიერებელი ხარვეზები, რაც ზოგჯერ სახთად სწოვებს მწოდნე ადამიანს, იმიტომ რომ ვაკეთებ ერთ და იგივეს, რეალურად პრობლემა ჩდება. თუ ვინმე იპოვით იმ პრობლემას, რაც მე დაუშვი ახლა ჩანაწერის პროცესის დროს, კი ბატონო, მაშინ მომწერეთ და გავიზიარებ. მაგრამ კიდევ უფრო, თუ თქვენთან შექმნით მსგავს თანამდებობა და ეს პრობლემა არ იყო, მაშინ ეს იგი ჩემთან ამ შემთხვევაში, ამ არქიკაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ქონდა პრობლემა. მესამე ვარიანტს რაც გავაკეთებდი, ბარემ დავამთავრებ იქ. მესამე ვარიანტში ხეს ორი პროფილი დიდი განსხვავება ერთმანეთისგან, ხო? აქ ნალესის გარდა კიდე იმას ქვის მოპირკეთება აქვს, ხო? თლიანად წამოვიღებდი იქ პროფილს, ანუ რაც არის აი ეს, ხო, ხვა თლიანა დავაკოპირებდი ამ ყველაფერს, გადავიტანდი იქეთ და მე წავშლიდი ამ ორცალს. Ну, ასეთ შემთხვევაში თუ ეხლა პრობლემა ექნებოდა, ну, машин უკვე უშუალოდ მართვის საშუალების პრობლემა ექნებოდა, ანუ გადანაწილების ამ სეგმენტების, რაც ჩვენ ეხლა ამ შემთხვევაში გამოყენებული გვაქვს. Ну, მოკლედ აქ ესე თქვათ, ვიპოვეთ გამოსწორების ნიშანი, შევასწორეთ. სამდაში გამოვაჩენ მთლიანად, ისევ მაინც, იმიტომ რომ შევხედოთ ბარემ, აქ მინდოდა ესე შემეხედა, ზუსტად იმიტომ ვაჩვენე ეს კოლონა ცალკე, რომ მეჩვენებინა ეს ნაწილი და ეს ნაწილი, იჯდა თუ არა სწორად. ეხლა რაც შეეხება, ისევ ჩავრთავ მთლიან ჩვენებას და გადავიდეთ შემდეგ, ასე ვთქვათ, და შევხედოთ აქ ხო ფასადურად ყველაფერი სწორია, მოხსნე მონიშნას. ფასადში ყველაფერი სწორია, ისევ ისეა, როგორც იყო, კი ბატონო, როგორც შედა მხარე გავასწორეთ, ხო? და ეხლა ამ კუთხის კოლონა, ანუ აი ეს გავასწოროთ. Ну, იდენტური ოპერაციები მე აქ დაგჭირდება, ხო? მაგრამ აქაც შეხედეთ, იგივე პრობლემა მაქვს. აი, აქ ახლა სხვა პრობლემა შექმნა. ამ დროს კოლონა იგივე გვაქვს. Ну, აქაც ნახოთ მე რა გვაქვს.
აქ სავარაუდოდ მეორე პროფილი გვაქვს დაბრეცილია, როგორც ხედავთ ეს პროფილი სამწუხაროდ. კაი, მამას ცალკე გავასვარეთ, მე ჯერჯერობით აქეთ გადმოვიდეთ, შევქნათ აქ. გახსოვთ ხო, ეხა ერთ ეგიო პროფილი შემოტრიალებული სარკისებურად არის, იქაც მე გავასვარებთ ამ ყველაფერს. ჯერ აქ გადმოვიდეთ. Ну, а когда შეეხება, ჩვეულებრივი колонаა გამოყენებული, მაგრამ აქაც მოგვიწევს აქ სეგმენტები და რამე არ გვა გამოყენებული, რა თქმა უნდა. ჩვეულებრივი 300-იანი колонаა არის, ხოლგვარი და სეგმენტების გარეშე, თუმცა აქ რა თქმა უნდა პროფილის გამოყენება მოგვიწევს. ზომები სტანდარტული 300-300. Ну, форма ისევ და ისევ ლაინის გამოყენებით გავაკეთებ აი ასე. ჩავრთეთ ლაინი. Ну, აქაც რა თქმა უნდა პირობითად ცენტრიდან დავიწყებ, გადმოვალ ამ კუთხეში. Мере აქ შემდეგ აქ ну აქ ჩამოსაჭრელი იქნება ხო ხვდებით ამიტომ აი ამ ნაწილამდე მივდივარ ესე იგი მივყვები პირდაპირ აი ამ ხაზს და აი ამდე მოვდივარ ამ სადაც ნალესე ისნა ჩამოეჭრას იქით ამ ხარე და ვამთავრებ აქ კუთხეში პირველი ასაც ვაკეთებ ამ პროფილს დავიტაცებ კაპჩათი ანუ ახალი პროფილის სახელი დაგვჭირდება და აქ უკვე აღარ ვიცი რა დავარქვა, ამიტომ პირობით სახელს დავარქვა. იყოს колона 1 მაგალითად, ხო? კაპჩას ვაწვევი. დაიტაცებს იქიდან. ჯერჯერობით სახელი არქვა, მე დავასეირებ და ბარემ ამ ასე თქვათ კონტურსაც ამოვიღებ აქიდან, ხათ. გადმოვალ პროფილში. Custom profile-ია ჯერჯერობით. Paste. Ну, აქ არა აქ მშვენიერობა კიდევ მერე რას ამოვიჩენ, გადმოვწია გვერდზე. მაგრამ აქ ცენტრი არ აღნიშნე, აი ეს არის ცენტრი. აქ მომიწევს ახლა ამ სათითაოდ მონიშნა. აქ ასე თქვათ არ მუშაობს მსგავსი შინაარსით. ამ წერტილში ვაწყობებ, ეს არის ცენტრი, გადაადგილება ჩავრთე და მოვიტანე დავსვი აი აქ. იქ ჩვენი პროფილი უნდა იყოს აი ასეთი ფორმის. შევიტანოთ ახლა ცულება ბარემ, მოვნიშნეთ, დავაწყაბეთ ციბოზე. წერტილების დამატება ზედა რიგში პირველი არჩეული მაქვს, ამიტომ დავიწყე დალაგება ამ ადგილებში ამ წერტილების. აქ გადაადგილება თვითონ პუნქტის და ესაც წაბით შემოვიტანეთ აქ. Ну, აი ესეთი პროფილი იქნება. დავასევე колона ჩართული, ამიტომ იქიდან რომ დავიცაცეთ колона იყოს, ну, ერთიანს დავარქვე ხარო აქ სახელებზე. არ ვიწვალოთ. გადმოვედით ისევ ბელეტაჟზე და ეს სტანდარტული ვარიანტი უნდა ჩავანაცვლოთ იმ გაკეთებული колона პროფილი 1-ით, ხო? სეგმენტებში ვარ გადმოსული, აქ რა თქმა უნდა დასეგმენტებას არ ვაკეთებ მთლიანად, ეს უნდა იყოს პირდაპირ პროფილში გადმოდივარ და ვირჩევთ ამ колона 1-ს. ოკეი, ვაწვევი. და წეს და რიგით სწორად უნდა ჩარჯდეს. კი ბატონო, რაც მივიღეთ ამ შემთხვევაში. Ну, ეს ხაზიც უკვე აქედან შეგვიძლია ზედმეტია delete-ით წავშალოთ. Ну, а ეს მონაკვეთი გავასწორებ, დავასეივებ. ცოტა გაგვიგრძელდება ახლა ვიდეო, მაგრამ ბარემ ჯობია ამაშივე ჩავამთავროთ. ახლა აქეთ ამ ხარე გავარკვიოთ, რა ხდება აქ. მოვნიშნოთ ეს колона და შევიდეთ მარტივ საშუალებებში, რათა ნახოთ რეები აქ გამოყენებული. ეს колона ნალესია, აქაც გამოყენებული და колона ნალესი ქვა. მაგრამ სამწუხაროდ აქაც იგივე პრობლემა შეგვექნა და აქ უკვე ხვდებით ხო რომ ნუ აქ რაღაცა გავაკეთო ეხა ფაქტურად ერთი და იგივე იყო გამოყენებული გადმოვალ ჩვენებაში ისე ერთ колонаში გასწორდა და მეორე колонаში არა და ამ დროს ერთი და იგივეა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ერთი და იგივე პროფილებია გამოყენებული ორივეში ერთი და იგივე колонаა სინამდვილეში აი მას ვიზახი რომ გაულკოველი ხარვეზია აქ კიდევ ვიმეორებ და აქ ერთნაირი პროფილებია სეგმენტებში გამოყენებული მაგრამ აქ არასწორად ჩანს, იქ სწორად ჩანს. აი ვირტუალურ ხარვეზებზე რაც ეღან ვისაუბრე, კიდევ ერთხელ თვალნათლივ ჩანს, რომ აქ ესე პირავ ვთქვათ, რომ ჩემი პრობლემა არ არის, თვითონ პროგრამის მიერ საჩევედი ვიუში შევდიოდი, პროგრამის მიერ დაშვებული ეს გაუთვალისწინებელი ხარვეზები, რაც ნუ რაც ამ პროგრამას ვიცნობ და ვიცნობ საკმაოდ დიდი ხანია, ფაქტურად შეიძლება ითქვას საწყისიდან ვე თითქმის, ხო? Ну, აი ხედავთ, რომ ისევ იგივე პრობლემა გვაქვს. მაგრამ დარწმუნებისათვის კიდევ გავიმეორებ, რომ აი აქაც და აქაც გამოიყენება ერთ ეგვე პროფილი, სხვა ხო არ გაგაკეთებული, არა, რეალურად თუ გვაქვს სხვა. ნალესია და ნალესი ქვა. მეტი სიტყვა колона, სამი ცალი გვაქვს, колона, колона, колона. და колона შესასრულელი გვაქვს, 4. დანარჩენი მოაჯირე რიგელებია.
კედლებია ზევით. ესე იგი, გვაქვს კოლონა 1, კოლონა ნალესი გვაქვს. კიდევ ერთხელ მინდა რომ კარგად გავიაზროთ ეს პრობლემა, რომ საჭირო შემთხვევაში იცოდეთ მე როგორ აიცილებ თავიდან. აი ამ კოლონაში, რომელიც გასწორებული სახით ჩანს, შევედით. კოლონა ნალესი და კოლონა ნალესი ქვა არის. და აქაც იგივეა. კოლონა ნალესი ქვა. მოდი უბრალოდ იგივე ოპერაციებს გავაკეთებ, გადართვა გადმორთვას გავაკეთებ. იქნებ შეიძლება ამ გადართვა გადმორთვა მუშველოს. ესე იგი, კოლონა ნალესი ქვაზე გადავრთავ, ოკეი დავაწვევი. იგივეს გაიმეორებს აქ, რომელიც შევსებული იქნება სწორად. და ეხლა ავდგეთ და თან ცენტრების ჯოინიც არა აქვს, ეხლა აქ რო რაღაცას დავაბრალო, რომ დავუშვა ცენტრალურად არის გადაწეული, გვერდით თან გადაწეულიც არ არის, უშუალოდ დაბრეცილად აჩვენებს. ანუ არა ისე როგორც თან ჩანდეს და ნალესე გადართოთ და ისევ იგივეს მაჩვენებს აქაც. რომ ამ პრობლემას მიქნეს. თუ აღარ. აღარ. ხედავთ ხო? სასაცილოა უბრალოდ აი ასეთი შინა არსი, რასაც ეხლა ჩვენ არაფერად გავაკეთე, უბრალოდ ჩავრთე, გამორთე, ხო? სხვაზე გადავრთე, მე ისევ გადმორთე. ისე რომ მიაქციეთ აი ამ რაღაცებს ყურადღება. რომ აი რიგ შემთხვევაში უნდა ხდებოდეთ. Ну фактурат მე მგონი ტყუილა დავაკოპირე, ალბათ სავარაუდოდ სამწუხაროდ ეხლა ამას ვეღარ ნახავ, აღარ დავაუბრუნებ მოქმედებებს უკან. შეიძლება ტყუილა დავაკოპირე წეგან რაც გავაკეთე, ესევე შველო და ჩართვა გამორთვა. კიდევ ფიქტორ ტრაფარეტი ის ხაზი რაც გადავატარე აბსოლუტურად ერთი და იგივე იყო და სწორი მოქმედებით იყო ყველაფერი შესრულებული. Ну არაუშავთ, ყოველ შემთხვევაში რაღაცა ჩვენი ზედმეტი ცდებით, საშუალებებით ფაქტურად ხედავთ რომ შეგვილია რა თქმა უნდა ეს გამოვასწოროთ და შევქნათ ის რაც უნდა რეალურად იყოს, ესე რომ ყოველთვის ვამბობ მიუხედავად იმისა რომ ხარვეზი თან ახლავს ამ პროგრამას, ну მე მაინც იმდენად მიყვარს და იმდენად უნიკალურად მიმაჩნია ეს პროგრამა, იმიტომ რომ იმდენი საშუალებები აქვს რომ ну მე მსგავსი პროგრამა შენობის პროექტირებისთვის ну ყოველთვის არ ვიცი. არის უამრავი შენობის პროექტირებისათვის, მაგრამ აი ასეთი მსგავსი სულ ყოფილი საშუალებებით, ну მე კიდე დოკუმენტაციაზე გადავალ და ნახავთ, ну ფაქტურად არცეთ ვეცეთი პროგრამა ვერ დაიკვეხნის. Ну самцухарот албат исел проблема имашია მდებარეობს რომ არის კომპანია უნგრული და არა ამერიკული, თუ ამერიკელებს სხვანაირი სტანდარტები აქვს როგორც ნებისმიერ საქმეში, ამიტომ აქაც ალბათ თან ისევ და ისევ, ну მე ამას ვაბრალე ყოველ შემთხვევაში. ცოტა რაღაც სხვანაირი ხალხი არიან თუ ვართ ევროპელები, რა ვიცი, ვერ ვიტყვი, ანუ ამერიკისაგან გასხვავებით. მოკლედ აქაც იგივეს ვაკეთებ, ეს პროფილი წესი და რიგით იგივე უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ორ შეიძლება სარკისებური შემოვლენა დაჭიდეს, ეგ და ეგ. მეორე პოზიციურად სხვანაირი შეიძლება დაჭდეს, თუ არ დაჭიდა, ну პირდაპირ ჩავსვით აქ, როგორც უნდა გქონდეს. მაგრამ აქ გასასწორებელი გვექნება მერე სხვა რაღაცები, ხო, ფანჯარა კი ბატონო. თორა დაანჩენი უკვე всё, ყველაფერი გასწორდა. მოდით ბარემ ფანჯარასაც და ფანჯარას პრინციპში ცალკე ვიდეოში დავარედაქტირებ და მერე უკვე როგორც გითხარი შენახვას ვისწავლით და მსგავსი ფანჯრები რაცა გავაკეთე ისევე აგავაკეთებ. დაანჩენ ადგილას სადაც უნდა გაასორდეს და გამეორდეს, აქ კოლონაც საფიქრალი გვექნება როგორ უნდა იყოს, ну მოკლედ შემდეგ გაკეთებს და განვიხილავ. ერთი სიტყვით დავა save. სამდეში გავასწორებ ისევ ყველაფრის ჩვენებას, ამიტომ თუ თქვენც იდენტურად იმეორებდით და ნახულობდით თქვენთანაც, ну ჩართეთ, იმიტომ რომ აღარ გჭირდება უკვე ამის ალკე ჩვენება, ყველაფერი გამოაჩინეთ როგორც უნდა იყოს. ამ საკითხის ირგვლივ, всё, ეს ყველაფერი სწორად არის, არაფერი არ გაფუჭებულა, თავარი კოლონები გავასწორეთ, ასე ვთქვათ, პირობითად იმ ფანჯრების ზომის მიმართ, რაც კიდევ ერთხელ გავემეორებ, ეს იყო სავარჯიშო, პირობითად იყო მოცემული, როგორ ზომები დაგვედგინა და ასე დაშენდა, თუმცა, ну, შეიძლება კონსტრუქციულად ულამაზო იყოს, უბრალოდ ვირტუალურად ულამაზო იყოს ასეთი ფანჯარა, ან მოუხერხებელი, ან პირიქით მოხერხებული ყოფილიყო 1500-იანი. მოკლედ ეს გასაგებია, რომ მხოლოდ და მხოლოდ ვარჯიშის და ედგვარი მართვის საშუალებების მიზნით გამოვიყენე ეს ყველა მოქმედება. კიდევ ერთხელ დავასეივებ და მომდენო ვიდეოზე ვუყუროთ ამ ფანჯრის შეცვლას, თუმცა ამ ფანჯერაზე გავიმეორებ იგივეს, რაც ამ ფანჯერაზე გავაკეთე, გულისხმობ იმ ეგრეთ წოდებული პლინტუსებით და გაფორმების ვირტუალური სახით.